Levantos Kirdzeminda შემოვიყვანთ ჩვენს დისკუსიაში ჩართვით. ის იყო ერთ-ერთი ორგანიზატორი ამ აქციების და რჩება ორგანიზატორად აღმოსავლეთ ევროპის მრავალპარტიული დემოკრატიის ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი. ლევან, მადლობა ჩართვისთვის. ახლა ჩვენ საუბრობთ მე და რატი რომ აქ აბსოლუტურად სხვა ტიპის მოცემულობა, სულ ახალი თაობის საპროტესტო ტალღა, რომელსაც ჭირდება მაინც თვითორგანიზებულია, მაგრამ რაღაცა ფორმით ჭირდება მიმართულების მიცემა ლიდერებს შორის, აღმოჩნდით ამ აქციის ორგანიზატორთა შორის თქვენც. როგორ ფიქრობთ, აი თქვენ ხა გაჭრილ კადრს შეიძლება ვერ ხედავთ, მაგრამ მეორე მხარეს ხა ამ წუთში ძველი კადრებია, მაგრამ ახალგაზრდები მიდიან ახლა ამჯერად იუსტიციის სახლისკენ, ეს არ არის თქვენ მიერ ორგანიზებული აქცია, პარლამენტთან შეიკრიბნენ და ახლა დღეს უკვე დაუმატეს პროტესტს, კიდევ ახალი საპროტესტო, ასე ვთქვათ, თავისი განწყობა უნდათ რომ გამოხატონ ოფშორებში ოფშორებთან დაკავშირებით მიღებულ ჩასწორებაზე საგადასახადო მიმართულებით, რომელიც აძლევს ივანიშვილს მთელი თავისი კომპანიების საქართველოში გადმოტანის შესაძლებლობას და არ მხოლოდ მას. აი ამ პროცესში ორგანიზებულობას რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს თვითორგანიზებული ხალხის ორგანიზებულობას? ძალიან მნიშვნელოვანია და როგორც ხედავთ, ეს ძალიან კარგად გამოსდით ამ ახალგაზრდებს. მე ვფიქრობ, მათ არ ჭირდებათ ჩვენგან მიმართულების მიცემა, ჩვენ გჭირდება მათგან მიმართულების მიცემა. ამ ხალხმა ძალიან კარგად იცის, როგორ უნდა მოიქცეს, როდის უნდა ამოიღოს ხმა, როდის არ უნდა დანებდეს. ამიტომ ძალიან მიხარია, რომ ეხლა მიდიან იუსტიციის სახლისკენ. მე მგონი, ისინი იმასაც მოახერხებენ, რომ ყველა ადგილას, სადაც იკეტებიან შიგნით ჩინოვნიკები, რომლებიც აღარ არიან ანგარიშვალდებულნი ხალხთან, ყველგან მივიდნენ და ყველგან გააგონონ ქართული საზოგადოების, ქართული ახალგაზრდობის ხმა, ისინი ამას ყველგან მოახერხებენ და ვერსად ვერ დაიმალებიან, ჩემი აზრით, ეს ადამიანები. ძალიან კარგია. ორგანიზება მნიშვნელოვანია, მაგრამ ასევე სპონტანურობა, ეს სინამდვილე, სინაღდე, რაც ამ პროტესტს აქვს, ხომ, არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის გულწრფელი პროტესტი. ამას არ ჭირდება ზედმეტი ხელოვნურობა, ამას არ ჭირდება რაღაცების მოფიქრება ზედმეტად. ხო, სათქმელს ეს ხალხი ამბობს და ეს არის ყველაზე მთავარი, რომ არ უნდა ამ ხალხს რუსეთში ცხოვრება, არ უნდა დიქტატურაში ცხოვრება. ეს ხალხი, ეს ადამიანები, ეს ახალგაზრდები დღეს გუშინ არიან გულწრფელი მართალი დემონსტრანტები, რომლებიც ითხოვენ იმას, რომ საქართველოს თავისუფლება არ დააყენოს სასიცოცხლო რისკის და საფრთხის ქვეშ ერთი მუჭა ბანდიტების გროვამ პარლამენტში. სხვას ვერაფერს ვერ დავარქვე. გუშინ გამოვიდა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე და პირადად მეც და ჩვენ ორგანიზაციას დააბრალა, რომ რაღაცა ჰოლანდიური და დანიური და სხვა დაფინანსებით გამოყავს თურმე ხალხი ქუჩაში. ესენი გვანან ახლა ვიღაცის დაფინანსებით გამოსულ ადამიანებს ქუჩაში? ან ვიღაცის დაძახებულზე მოსულ ადამიანებს? როგორ არ ცხვენია და საერთოდ ხმას როგორ იღებს პაპუაშვილი? ყველაფერი იმის მერე, რასაც მან ხელი მოაწერა. თუ რამაზე კითხვა უნდა იქ რაღაცა დაცვის უკან და პარლამენტიდან ულაკინულ ლაპარაკობს, მოვიდე საზოგადოებრივ მაუწყებელში ლაივზე თუ უნდა და დავჯდეთ და ვილაპარაკოთ და გასცეს პასუხი იმ შეკითხვებს, რან გამოიყვანა ეს ადამიანები გარეთ. კიდე ბედავენ ეს ხალხი და ვიღაცებს რაღაცებს აბრალებენ, რომ ვიღაც მართულები არიან და ვიღაცები ვიღაცებს დაძახებულზე დაფინანსებულზე დადიან. შეხედონ ერთი ამ ხალხს თვალებში, მაგრამ აღარ გამოდიან გარეთ. დადიან დაცვით, დადიან რაღაცა ჯიპებით, ბასლეინებით, კაცი გონიათ და თავი გონიათ სიმაცია, იმიტომ რომ უღალატეს ამ ადამიანებს, უღალატეს საქართველოს არჩევას, უღალატეს საქართველოს კონსტიტუციას. მეტი რაღა დარჩა? ამიტომ მათი ერთადერთი გამოსავალი აქედან არის ის, რომ ეს კანონი წაიღონ უკან, სადაც უნდა იქ წაიღონ და იქ შეინახონ. იმიტომ რომ მათ ეს ამაზე უკეთესი გამოსავალი არ აქვთ. მათ აღარ აქვთ არგუმენტი, რითიც შეიძლება ისაუბრონ და მათ აღარ აქვთ ლეგიტიმაცია ამ მითუმეტეს ამ ხალხის წინაშე. ლევან, ეს ყველაფერი გასაგებია, ეს განწყობები, რაც ქუჩაშია, ის უკვე გაზომილი შედეგიც, რომ 80%-ზე მეც 90%-საც ხშირად ყოფილა ეს ბოლო პერიოდის გამოკითხვებში, უნდა ევროკავშირი და ეს არის ახლა კონვერტირებული ქუჩაში, ხო? ეს არის აბსოლუტური უმრავლესობა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების, მაგრამ ამ შედეგს ჭირდება დაყენება. ჩვენ ისეთი ხალხი ვართ, ახლა აქაც საუბრობდით, რომ ძალიან სწრაფად გვიყვარს ხოლმე და გჭირდება ხოლმე შედეგი. პრინციპში ასეთი შედეგები ყოველას უნდა ძალიან სწრაფად
მიღწევადი და სწრაფად დადებული შედეგი. თუმცა, როგორ ფიქრობთ, ეს ახალი თაობის პროტესტი, რომელიც დღეს გვაქვს სახეზე, უკვე მოიცავს თორა თავის თავში იმის გააზრებას, რომ პროცესი იქნება პერმანენტული და შესაძლოა გრძელიც. შესაძლო ამას დასჭირდება. მე არ გონია რომ პერმანენტული იქნება. ნული შრომა. იმიტომ რომ აი ეს ჯერჯერობით საქართველოს უახლეს ისტორიაში არ ყოფილა. აი რუტინული შრომით მიღწეულია. როგორ არ ყოფილა? არ გეთარწმებით მაგაში. აქციებით, აქციებით, აი მუდმივი აქციები, პერმანენტული აქციებით, თორე ისე როგორ რამდენჯერმე იყო, კი. აქციების, აქციებზე კარგად რა გამოგდის, ხო? შეგვიძლია ძალიან კარგად შიდობიანი პროტესტის გამოხატვა, კარგად ორგანიზებული, აი ეს მრავალ ათეულ ათასიანი პროტესტი, რომელიც რამდენიმე დღის წინ გამართა თბილისში, ჩემი აზრით არის სახელმძღვანელოებში შესატანი პროტესტი, რომელიც იყო იმდენად კარგად ორგანიზებული, იმდენად მშვიდობიანი, იმდენად კონსტრუქციული, მათ შორის აი იმ პირობებში, რა პირობებში ჩაგვაყენა ქართულმა ოცნებამ, რომ აი მიუხედავად ბევრი მცდელობისა, ბევრი მახის დაგებისა ხელისუფლების მხრიდან, რომ იქნებ ვინმეს მონდომებოდა რაღაც პარლამენტისთვის შუშის ჩამტრევა, ან სადღაც აბობღება, ან რაღაცის მოკლა. ერთი ეგეთი შემთხვევაც არ ყოფილა. მიუხედავად იმისა, რომ დაცალეს მოაცრიელეს მთლიანად პარლამენტის გარშემო ტერიტორია შიგნით თანამშრომლების გამოიყვანენ, აი პირდაპირ მოწვევასავით გააკეთეს, რომ აბა მოდით რამე დააშავე და მერე ნახეთ რა გიზარდ. მაგრამ ეს ხალხი რაღაცის გასაფუჭებლად არ არის შეკრებილი. ეს ხალხი შეკრებილი იყო რაღაცის შესაქმნელად, რაღაცის მისაღწევად, რაღაც გადასარჩენად. თქვენ გაქვთ განცდა, რომ ეს ხალხი კი, მაგას ვთქვია. ამიტომ ამას ვკითხულობ სწორედ. აბსოლუტურად. დიახ, აბსოლუტურად და ამიტომ გავაკეთე შესავალივით, რომ ეს აჩვენებს იმათ, რომ ამ ადამიანებს გააზრებული აქვთ რასაკეთებენ და რისთვის იბრძვიან. ამიტომ მე არ გონია რომ პერმანენტული იქნება, მაგრამ იქნება აქ ჩვენ ერთი შეკრებით, ორი შეკრებით სამწუხაროდ ვერ მივახცევთ მიზანს. ეხლა ეს რო იყოს დემოკრატიული და ანგარიშვალდებული თავრობა, რომელიც შეცდა მაგალითად, ხო და ვერ გაზომა კარგად საზოგადოების აზრი ან ინტერესი მისი, ხო? აი იმ დიდი შეკრების მერეს პირველი მარშის შემდეგას, რომელიც რუსთაველზე ჩავერთ, უბრალოდ მაშინ რომ მიხვდებოდა ამას და იტყოდა რომ მეგობრებო, ხო, მე გავიგე თქვენი ხმა და მოიქცევი ისე როგორც თქვენი ხმა მეუნება ამას, მაგრამ ისინი ხო არ არიან ანგარიშვალდებული ჩვენთან, ისინი არიან ანგარიშვალდებული ვიღაცასთან, არ ვიცი, ბიუძინა ივანიშვილთან, ბიუძინა ივანიშვილი ვისთან არის ანგარიშვალდებული, ამაზე იცის ყველა ქართულ საზოგადოებაში. ამიტომ ამ საზოგადოებას ჩვენ გვესმის ის, რომ ეს იქნება გრძელი ბრძოლა, ამას დაჭირდება თანმიმდევრულობა, ამას დაჭირდება სტრატეგიულობა, ამას დაჭირდება რა თქმა უნდა კარგი ორგანიზებულობა, შვიდობიანობა, არაძალადობრივი მიდგომები. და რა თქმა უნდა ამაზე ჩვენ ადამიანებს, ვინც ასე ვთქვათ, მონაწილეობდით, ხო, ჩვენი წვლილი შექონდა, თორე ამ ყველაფრის შემოქმედი დემონსტრანტები არიან თვითონ, მაგრამ ნუ რაღაცა იდეებს ვაწვდით, ორგანიზაციულად უძღვებოდი, რა თქმა უნდა გააზრებული გვაქვს ეს პასუხისგებლობა და ვიცით რას ვაკეთებთ, ვიცით როგორ უნდა ვიმოქმედოთ, როგორ უნდა როდის რანაბიჯი უნდა გადავდგათ და მიუხედავთ იმისა, რომ ეს არის ესეთი ჰორიზონტალური დემოკრატიული პროტესტი, რა თქმა უნდა გვაქვს ძალიან ნათელი ხედვა იმაზე, თუ როგორ არ უნდა დავუშვათ ამ კანონის არც მიღება და მithumetes არც ამოქმედება. ამიტომ მოლოდინი ჩვენიც და მე დარწმუნებული ვარ ახალგაზრდების და ენერგიაც არის ჩვენ მხარეს. როგორ შეიძლება ეხა ვიღაცას იმ კონდეს რომ რაღაცა ერთი 1000 ადამიანი თავის რაღაცა ეს ყველაზე მთავარი რაღაცა ეს ადმინისტრაციული რესურსი პარტიული კლანი დაღლის ათეულობით და ასეულობით 1000 საქართველოს გულათებულ მოქალაქეს, რომელიც ხვდება რომ ქვეყნის წინაშე დგას გადარჩენის საკითხი. აკი ადგას რაღაც რომელმე პარტია რა რაღაცა პროცენტები, ეგ ბოდიში თავ სიტყვაზე და სულ ფეხებზე კიდიათ ეხლა იმ ახალგაზრდებს რომლებიც იქ არიან. მაგრამ ყველა ხვდება რომ ეხლა იმაზე პარტიებზე და ადამიანებზე და ორგანიზაციებზე და NGO-ებზე და ვიღაცებზე კი არა. აქ არის იმაზე რაღაც რუსულ ზოოპარკში ვიცხოვრეთ, დაწყობილებები, თუ ვიცხოვრებთ ნორმალურ საზოგადოებაში და ამისთვის მე დარწმუნებული ვარ, რომ არც დავიღლებით და არც შეცდომებს დავუშვებთ. მადლობა ლევან ცოცხიძე.